საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ბაღდადში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი თემურ კოხოძე წარადგინა. მის თქმით, კოხოძე არის ადამიანი, რომელიც დაინტერესებულია ადგილობრივების პრობლემებით და სწორედ ის იყო ბაღდადში ხილის გადამამუშავებელი საამქროს შექმნის ერთ-ერთი ინიციატორი. ბაღდადზე დღესვე იმერეთის სხვა რაიონების მაჟორიტარებიც დაასახელეს. ესტაფონში ნაციონალების მაჟორიტარი არჩევნებისას იქნება ზურაბ ბუცხრიკიძე, ხოლო თერჯოლაში კახა ბუცხრიკიძე პარლამენტის თავმჯდომარემ ხილის გადამამუშავებელი საამქროც დაათვალიერა, სადაც 6 ადამიანია დასაქმებული. ჩვენი პრიორიტეტი და ამოცანაა ყველგან ყავდეს ისეთი მაჟორიტარობის კანდიდატები, რომელიც ხელს შეუწყობენ ჩვენი მთავარი ამოცანის შესრულებას. საწარმო არის ძალიან კარგი მაგალითი იმის, რისი გაკეთებაც გვინდა. ერთის მხრივ ეს არის სამუშაო ადგილების შექმნა და მეორეს მხრივ ეს არის გლეხებისგან სასოფლო სამეურნეო პროდუქციის ჩაბარება. თვითონ თავის ხელით შექმნეს ეს აპარატურაც კი, რაც ჭირდებოდა. შემდეგ გრანტი მოიპოვეს, ჩეხეთის სახელმწიფოს გრანტი, რა თქმა უნდა წელობრივად მიიღო მონაწილეობა თვითონ გოგი ამ ოჯახმა და რაც მთავარია დასაქმებული ყავს ამ სოფლის მაცხოვრებლები.